მაგისალმა ბიტკოგა TV-ზე ყოფილი პირველი ლედი ამბობს, რომ ბოლო დროს მის ოჯახს ძალიან გაუჭირდა. როგორც ის ამბობს, უმძიმეს მდგომარეობაში არიან, ბავშვების გამო ვერ მუშაობს და თან დედაქალაქს მოწყვეტილია. ქალაქს ვართ მოწყვეტილები და აქ ამოსვლა და დარჩენაც არ არის მარტივი, რადგან ყველას თავისი ცხოვრება აქვს. 29 წლის შვილი მყავს და პერიოდულად ამოდის, მაგრამ მასაც თავისი საზრუნავი აქვს. სამსახური რომ ცვიშოვო ვერ ვივლი, ბაღებიც არ მუშაობს, მას ასე ადვილად არც ერთ ქვეყანაში არ ხურავენ. მადლობა ღმერთს, ჩემს ოჯახს ლუკმაპური აქვს ჯერჯერობით, მაგრამ არ ვიცი როგორ განვითარდება მოვლენები. ამ უსახსრობასა და სიღატაკეში დოლარის კურსმა წაიწია და ყველაფერი კატასტროფულად გაძვირდა. ჩემი შვილებისათვის ფაფას ყიდულობ, რომლის ფასმაც 4-ჯერ მოიმატა. რამეს რომ ვიყიდი, სულ მგონია რომ ფული დავკარგე. ამბობს მაკა ჩიჩუა ერთ-ერთ ინტერვიუში. მადლობა ყურადღებისათვის, გააზიარეთ ვიდეო და დაელოდეთ სიახლეებს გოგა TV-ზე.